Თბილისის 15 ქუჩა საქართველოს ეროვნული გმირების და 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპულ მებრძოლთა სახელები მიენიჭება. ინიციატივა თბილისის საკრებულო სახელდებისა და სიმბოლიკის ხდომაზე განიხილეს, რომელსაც დაღუპულ მებრძოლთა ოჯახის წევრებიც დაესწრნენ. მარიამ ბუღაძე გაგვაცნობს დღევანდელი ხდომის დეტალებს. Კომისიის ხდომა დღეს წუთიერი დუმილით დაიწყო. Შეკრებილებმა პატივი მიაგეს აგვისტოს ომში დაღუპულ გმირთა ხსოვნას. რაც შეეხება 15 გეოგრაფიული ობიექტის სახელდებას, მათ შორის არის გიორგი ანწუხელიძის სახელიც, ეროვნული გმირის სახელი მიენიჭება ბაკის რაიონში თხინულში მდებარე ერთ-ერთ სკვერს. რაც შეეხება ქუჩებს მიენიჭებათ იმ გმირთა სახელები, რომლებიც რუსეთ-საქართველოს ომის დროს დაიღუპნენ, მათ შორის არის ალექსანდრე ონიანი, ლევან ჭორჭუა, კახაბერ თავგორაშვილი და ასევე იმ ადამიანების სახელები, რომლებიც ომში პროფესიული მოვალეობის დროს დაიღუპნენ, მათ შორის არის ჟურნალისტ გიგა ჩიხლაძის სახელიც. კომისიის ხდომას ესწრებოდნენ დაღუპულ გმირთა ოჯახის წევრებიც. მათთვის ემოციური იყო ომის პერიოდის გახსენება, თუმცა თქვეს, რომ დღევანდელი გადაწყვეტილება არის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება საკრებულოს თავმჯდომარეს, მან თქვა, რომ აღნიშნული პროცესი გაგრძელდება. ეს არის ჩვენი უახლესი წარსულის ძალიან ტრაგიკული დღე, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენი გმირები ნამდვილად არიან ჩვენთვის ყველასთვის სიამაყის შეგრძნების, ასე ვთქვათ, მათი ქმედებების. შესაბამისად თითოეული ქართველის ვალია, რომ მათი სახელების უკტავსახოფად გააკეთოს ყველაფერი. თბილისის საკრებულო უკვე ხვალინდელ საკრებულოს ხდომაზე 15 გმირის სახელდებას განახორციელებს. დღევანდელი კომისიის ხდომაც მთლიანად მიეძღვნა 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპულ ჩვენს გმირებს, ჩვენ მებრძოლებს, ჟურნალისტებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს საკუთარი სიცოცხლე შეწირა. ოფიციალურად აგვისტოს ომში დაღუპულია 184 მოსამსახურე, სამხედრო მოსამსახური, აქედან 27 სახელდება კომისიას უკვე აქვს განხორციელებული. დღეს კიდევ 15 ახალი ინიციატივა დავაყენეთ და რა თქმა უნდა, პროცესი გაგრძელდება და ყველა გმირის სახელი ჩვენ უკვე იქნება დაფასებული. დღევანდელი დღე ცრემლიანიცა და სასიხარულოდ, რომ დღეს ლევანი ჭოჭუას, ლევანი იყო რეზერვისტი, გამოძახებისთანავე ანონ მორჩილი იყო და გამოცხადდა სენაკის ბაზაში, სადაც დაიღუპა. დღეს მის აღსანიშნავად ქუჩას დანი ნაზავადევის რაიონში მიენიჭა ლევან ჭოჭუას სახელი. სახელდებისა და სიმბოლიკის კომისიის ხდომაზე დღეს განხილული საკითხები უკვე ხვალ საკრებულოს კომიტეტის ხდომას წარედგინება.